Νεστοριανισμοί. Απολληναρισμς χρονολογιურად მოხვა ნესტორიანიზმი, რომელიც აპოლინარის მწვალებლობასთან დაპირისპირების ნიადაგზე წარმოიშვა. ნესტორიანიზმის გაუკუღმართება ასწავლიდა განკაცებული ორ ბუნებოვანი ღმრთის ორ პიროვნულობას. ის ამბობდა, რომ შეუძლებელია განკაცებულ ღმერთს მხოლოდ საღვთო პიროვნულობა განუწესოთ, რადგან უეჭველია, რომ სახეზეა მეორე პირიც, ადამიანი. ნესტორიანობის შეცდომა ის იყო, რომ განკაცებული ორ ბუნებოვანი ღვთის ორ პიროვნულობას აღიარებდა. ნესტორი ამბობდა, როგორ შეიძლება ღმერთს მოშივდეს პიროვნულად, რა თქმა უნდა მოშივდა პიროვნულად კაცს და არა კაცის ბუნებას. ვინ ეცოა ჯვარს და ტკივილი ჯვარს მისას ვინ განიცადა? თუ ღმერთმა განიცადა ეს ტკივილი, მაშინ ღმერთი ვნებადი, მოწყლადი და შესაბამისად ქმნილება ყოფილა. ამიტომ ამბობდა ნესტორი, რომ ჯვარზე ვნება კაცმა განიცადა. იგი მივიდა იმ დასკვნამდე, რომ განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე არამხოლოდ ღმერთი იყო პიროვნულად, არამედ კაციც. ნესტორის მწვალებლობა ქალწულ მარიამს ღვთისმშობელს არ უწოდებდა. იგი სამყაროს დედას ასე მოიხსენიებდა, მშობელი ქრისტესი. ნესტორი კითხულობდა, ვინ შვა ქალწულმა მარიამმა, ღმერთი თუ კაცი, და ამ კითხვას პასუხობდა, რა თქმა უნდა კაცი, რადგან ადამიანი ღმერთს როგორ გააჩენდა, ღვთის ბუნებას როგორ შობდა. ამიტომ მან დაასკვნა, რომ მარიამმა პიროვნება ადამიანი შვა. ეკლესიის სწავლებით სიტყვაში ღმერთკაცი ღმერთშიც ბუნება იგულისხმება და კაცშიც. ამ შემთხვევაში არც ღმერთი და არც კაცი პიროვნებას არ გულისხმობს, რადგან მაცხოვარი არაა ორი პიროვნებისგან შედგენილი ერთი პიროვნება, რაც ეკლესიის სწავლებით შეუძლებელია. ვერც ორი ბუნება შედგება ერთ ბუნებად და ვერც ორი პიროვნება შედგება ერთ პიროვნებად. მხოლოდ და მხოლოდ ორი ბუნება შეიძლება ერთ პიროვნებაში შედგეს. ორი ბუნების შეერთება იმიტომ არ შეიძლება, რომ საღვთო ბუნების თვისება უკვდავება ვერ შეუერთდება ადამიანური ბუნების თვისებას, მოკვდავობას, და ერთ ბუნებად ვერ შედგება. ისევე როგორც ორი პიროვნება არ შეიძლება შეერთდეს და მივიღოთ მესამე პიროვნება, რადგან ასეთ შემთხვევაში არც ერთი არ იარსებებს და არც მეორე, არამედ ეს იქნება სრულიად ახალი მესამე პიროვნება. მხოლოდ ორ ან რამოდენიმე პიროვნება შეიძლება ჰქონდეს ერთი ბუნება, და პირიქით ორ ბუნებას შეიძლება ერთი პირი ჰქონდეს. ეს ორივე დასტურდება იმით, რომ ჩვენ ადამიანები მრავალი პიროვნება ვართ, მაგრამ გვაქვს ერთი ბუნება. ყოვლადწმინდა სამება სამი პირია, მაგრამ ერთი ბუნება აქვს. ანგელოზებიც ერთი ბუნებისანი არიან, მაგრამ მრავალი პირია, და პირიქით ორ ბუნებას შეიძლება ერთი პირი ჰქონდეს. ადამიანი ორი ბუნებისგან, სულისა და ხორცისაგან შედგება, და ეს ორივე ერთ პირშია. არასდროს ერთმანეთს არ შეერევა, რადგან ერთი ნივთიერია, ხოლო მეორე უნივთო. ასევე ქრისტე ორი ბუნებისაა, ღვთაებრივი და კაცობრივი, მაგრამ ერთი პიროვნებაა. ის, რაც ჩვენთვის არის გარდაუვალი, მოშიება, წყურვილი, დაღვა, სიკვდილი, ქრისტეში ეს ყველაფერი გარდაუვალი არ არის. ეს მისი ნებით, დათმენით ხდება. მან ინება და მოშივდა, ინება და მოსწყურდა. ესაა ყველაზე უდიდესი თავდაბლობა და მოწყალება. მან მონის ხატი მიიღო ჩვენთვის, რათა ჩვენი ბუნება განეღმრთო. წმინდა ანასტასი სინელი ამბობს, რომ ღმერთ შეეძლო გაზრდილი წარმოჩენილიყო, რადგან ის ღმერთი იყო და მას ყველაფერი ხელეწიფებოდა. მაგრამ მან ეს არ ინება, რათა ადამიანისთვის არ შეექმნა ილუზია თითქოს ის მოჩვენებაა და სხვა არაფერი. მან ყველაფერი განლო ისე, რომ საკუთარი სრული ადამიანური ბუნება დაედასტურებინა. ამიტომ არ მან ინება და ყველა ადამიანური თვისება საკუთარ თავში გამოავლინა.